რამდენიმე დღეში ეუთოს საპარლამენტო ასამბლეა საქართველოზე ახალ რეზოლუციას დაამტკიცებს. სიტუაცია საქართველოში, ასე ჰქვია დოკუმენტის პროექტს, რომელიც პოლონელმა დეპუტატმა მიხაილ შცერბამ მოამზადა. დოკუმენტით საპარლამენტო ასამბლეა მოუწოდებს საქართველოს მთავრობას, რომ 2012 წლის ოქტომბრის საპარლამენტო და 2013 წლის საპრეზიდენტო არჩევნები ეუთოს რეკომენდაციებით უზრუნველყოს. პროექტის ავტორი მიესალმება საკონსტიტუციო რეფორმებს და საარჩევნო რეფორმების პროცესს, რომელშიც 2012 წლის ოქტომბრის საპარლამენტო და 2013 წლის საპრეზიდენტო არჩევნების თავისუფლებისა და სამართლიანობისთვის ოპოზიციური პარტიები არიან ჩართული. რეზოლუციის პროექტში ასევე ხაზგასმულია, რომ საქართველოში უნდა აღდგეს ეუთოს მისია, რათა ის საქართველოს ტერიტორიებზე ჩრდილოეთის მოსაზღვრე მხარეს დაძაბულობისა და კონფლიქტების პოლიტიკურ გადაწყვეტას დაეხმაროს. პროექტით ხაზგასმულია საქართველოს ტერიტორიულ ინტეგრაცია და სუვერენიტეტი.